გამარჯობა. დღეს მინდა შემოგთავაზოთ 2006 წელს ჩვენი ჯგუფის მიერ გადაღებული ფილმი ნიამორის შესახებ. ძალიან საინტერესო ცხოველია და ფილმში მოთხრობილი არის ამ ცხოველის ისტორიის, მასთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო ფაქტების და ასევე იმ ტრადიციების შესახებ, რომლებიც ჩვენში მთაში არსებობს. მცირე ექსკურსი გავაკეთოთ ისტორიაში. მე-19 საუკუნის შუა წლებში იმპერატორის, რუსეთის იმპერატორის ოჯახმა აღმოაჩინა, რომ ბორჯომის ხეობა გამოირჩევა თავისი უნიკალური გარემოთი. ბორჯომის ხეობის შესწავლის მიზნით მათ ჩამოიყვანეს ზოოლოგები, გეოლოგები, გეოგრაფები, კარგად შეისწავლეს ხეობა და დაადგინეს, რომ მართლაც მას ახასიათებს უნიკალური ბიომრავალფეროვნება, ჰაერი, მინერალური წყლები და ზოგადად ძალიან კარგი არის დასასვენებელ და გასაჯანსაღებელ ადგილად. აშენდა საიმპერატორო საზაფხულო რეზიდენცია, რომელიც დღეს მოქცეული არის ლიკანის დასასვენებელი კომპლექსის ტერიტორიაზე. და გარდა იმისა, რომ აქ ისვენებდა საიმპერატორო ოჯახი, ისინი ხშირად აწყობდნენ ხოლმე ესეთ ეგრეთ წოდებულ სამონადირეო ტურებსაც. დიდი ზომის ძუძუმწოვრები დიდი რაოდენობით იყო ბორჯომის ამონაკვეთში და ესეთ უკონტროლო ნადირობამ გამოიწვია ის, რომ 2-3 წელიწადში მათი რაოდენობა კატასტროფულად შემცირდა. ამიტომ ამ სიტუაციის გადასარჩენად მათ ჩამოიყვანეს გერმანელი ეგერები, რომლებმაც ძალიან სწრაფად დაამყარეს წესრიგი, მათ შემოიღეს უმკაცრესი კანონები, აიყვანეს ადგილობრივი მოსახლეობა დამხმარეებად და 2-3 წელიწადში არათუ აღდგა რაოდენობა ამ ცხოველებისა პირვანდელი სახით, არამედ მათ ორჯერ სამჯერ გადააჭარბეს იმ რაოდენობას, რომელიც ადრე იყო. შემდეგ საბჭოთა კავშირის პერიოდში ამ ადგილებში ჩამოყალიბდა ბორჯომის ნაკრძალი, რომელიც ასევე ძალიან კარგად ართმევდა თავის ფუნქციას და უკვე 90-იანი წლების დასაწყისში სულმა განუკითხაობა, მაშინ როდესაც ბორჯომის ხეობაში განსაკუთრებით მძვინვარებდა ბანდიტიზმი, უკონტროლოდ იყო გავრცელებული ავტომატური იარაღი, ასევე უკონტროლოდ ხდებოდა ნადირობა, ესროდნენ ყველაფერს რაც მოძრაობდა და ამან თავის შედეგი მოიტანა ის, რომ ძირითადი ძუძუმწოვრების რაოდენობა კატასტროფულად შემცირდა. ნიამორი კი საერთოდ გაქრა ხეობიდან. 96-97 წლებში გარემოს დაცვის მსოფლიო ფონდის კავკასიის ოფისმა, WWF-მა გადაწყვიტა, რომ შეესწავლა ეს რეგიონი და შემდეგ უკვე შესთავაზა გერმანიის მთავრობას ეროვნული პარკის ჩამოყალიბება. ამ ეროვნულ პარკს, რა თქმა უნდა, შეირდებოდა ფინანსები წინასწარი შესწავლისთვის, საზღვრების დადგენისთვის, ადგილობრივ მოსახლეობასთან ურთიერთობისთვის და მათთან საგანმანათლებლო საქმიანობის ჩატარებისთვის და ამ ყველაფრისთვის გერმანიის მთავრობამ გრანტის სახით, ანუ უსასყიდლოდ, აბსოლუტურად უზარმაზარი თანხა იმ პერიოდისთვის და დღევანდელი დღისთვისაც 20 მილიონი გერმანული მარკა გამოყო. ეს თანხა ჩვენ ძალიან დაგვეხმარა იმისათვის, რომ ძალიან მოკლე ხანში შემუშავებულიყო მენეჯმენტის გეგმა და ყველა ის პროცედურა ჩატარებულიყო, რომელიც აუცილებელი არის ეროვნული პარკის დაარსებისათვის და 2001 წელს უკვე საქართველოს პარლამენტის გადაწყვეტილებით შეიქმნა საკმაოდ დიდი, ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი და კავკასიაში პირველი ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკი. პარკს გარდა იმისა, რომ თქვათ, დაცვითი მნიშვნელობა აქვს და საერთოდ ეროვნულ პარკებზე ალბათ სპეციალური გადაცემაა გასაკეთებელი, ისინი ძალიან განსხვავებული არიან დაცული ტერიტორიების სისტემაში. გარდა შესწავლისა, გარდა დაცვისა, იქაური ბიომრავალფეროვნების, მას ასევე აქვს ამ ბიომრავალფეროვნების აღდგენის ფუნქციაც. მაგრამ რა უნდა აღადგინო, რაც არ არსებობს, ხო? მაგალითად, არ არსებობდა ნიამორი, გამქრალი იყო საერთოდ. ამიტომ გარდაცვლა, რომ რაღაცნაირად ამ ცხოველების რეინტროდუქცია მომხდარიყო. საიდან? აღმოჩნდა, რომ სომხეთში ნიამორების საკმაოდ დიდი პოპულაცია. ჩვენ სომეხ კოლეგებს დაუკავშირდით, ისინი ძალიან დაგვეხმარენ ამ საკითხში და გადმოგვცეს რამდენიმე ეგზემპლარი ნიამორებისა. გასამრავლებლად, ამისათვის სპეციალურად აშენდა უზარმაზარი ვოლიერი აწყურის ტერიტორიაზე, ეროვნულ პარკში, სადაც უნდა მომხდარიყო აი ამ ცხოველების გამრავლება და შემდეგ ბუნებაში გაშვება.
ახლა კი ვნახოთ ფილმი ნიამორის დაბრუნება, რომელიც როგორც გითხარით 2006 წელს არის გადაღებული და თხოვნა რა თქმა უნდა ისევ იქნება ტრადიციული, გამოიწეროთ ჩემი არხი, დასვათ ლაიკები და დააკომენტაროთ, თუნდაც ერთი სიტყვით დააკომენტაროთ, თუნდაც ერთი სიმბოლოთი დააკომენტაროთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია არხისთვის, რადგან YouTube-ის ალგორითმი აქტიურობის მიხედვით ახდენს ხოლმე არხის და ვიდეოს რეკომენდაციებში ჩასვლას და ამით უფრო მეტი ადამიანის მოზიდვას ფილმების ანახავთ. ამიტომ ნუ დაიზარეთ ეს თქვენგან. არაფერს არ მოითხოვს, ჩემთვის კი мотиваცია იქნება, რომ შემდგომში უფრო მეტი საინტერესო და უფრო ხარისხიანი ვიდეოები შემოგთავაზოთ. მაშ ასე ნახოთ ფილმი ნიამორის დაბრუნება. წყალიჩქებს ხევი ჩატირის განაერთი დაურია. აქაც იქ იმას იქითაც საცაფერცხალა გორია. ლამაზი მთების ასულთა ხმახმისთვის შაუწონია, მადლი შენ ყველა უფალო ერთმანეთს დაუმონია. ამაზე ტურბა და კარგი მე სხვა აღარ მგონია. ხევი მთას მონებს მთახევსა, წყალნი ტყეს ტყენი მდინარეთ, ყვავილნი მიწას და მიწა თავის აღზრდილთა მცინარეთ, და მე ხომ ყველას მონავარ პირზედ ოფლგად მომდინარეთ. ნიამორი წყვილჩლიქოსანი ცხოველია ღრურქიანების ოჯახიდან. სხვა სახეობებთან შედარებით ნიამორი ტანით მომცროა. სიგრძით 120-150 სანტიმეტრი. სიმაღლე 70-100 სანტიმეტრია. ზრდასრული მამრის ანუ ვაცის წონა დაახლოებით 35-40 კილოგრამია. ვაცს გრძელი წვერი აქვს, რომელიც 20 სანტიმეტრს აღწევს. საფხულობით ბეწვი მოწითალო მონაცრისფრო ელფერს ღებულობს. ზამთარში კი მურა ნაცრისფერია. ნიამორს ზურგზე მუქი ნაცრისფერი ზოლი დაჰყვება. ასეთივე ზოლი აქვს ყელის გარშემოც. წვერი ფეხების წინა მხარი და კუდი თითქმის შავია, მუცელი კი თეთრი. ხანდახარ რქა იმდენად დიდია, რომ მისი წვერი ზურგამდე აღწევს. დედალს პატარა და უფრო მოხრილი რქები აქვს. ყველაზე ხშირად ნიამორი ზღვის დონიდან 1200-2200 მეტრზე ხვდება, როგორც წესი მთების ტყით დაფარულ ციცაბო ფერდობებზე. თუმცა საფრთხის შემთხვევაში მუდმივი თოვლი დაფარულ წვერვალებამდე ცადის. ნიამორები პატარა ჯგუფებად ცხოვრობენ, რომელშიც 7-10 ნიამორი შედის. შემოდგომით კი 30-მდე ნიამორი ჯოგში ერთიანდება. იკვებებიან ბალახით, ფოთლებით და ბუჩქნარის ყლორტებით. ნოემბერ-დეკემბერში შეჯვარების პერიოდი აქვთ. ამ დროს ზრდასრულ მამრებს შორის ძლიერი შეტაკებები იმართება. ამ პერიოდში სიფრთხილეს კარგავენ და მათთან მიახლოება და გადაღება შედარებით ადვილია. აპრილ-მაისში ნიამორი ერთ-ერთი კანს შობს, იშვიათად სამს. მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა 12-15 წელია. საინტერესო ფაქტია, რომ ნიამორებს ნაწლავებში ხშირად წარმოექმნებათ ქვები. ეს ქვა ბეზოარი, ერთმანეთში გადახლართული ბეწვებისგან შედგება, რომელშიც საკვების ნაწილაკები და ბაქტერიები, ეგრეთ წოდებული ტრიხობეზოარებია თავმოყრილი. სწორედ აქედან მომდინარეობს ნიამორის კიდევ ერთი სახელწოდება – ბეზოარის თხა. სიტყვა ბეზოარი სპარსული წარმოშობისაა და სიცოცხლის ელექსირს ნიშნავს. ნიამორის ქვა, ანუ ბეზოარი, საუკუნეების განმავლობაში არა სილამაზის, არამედ სამკურნალო თვისებების გამო ფასობდა. მას მოწამვლის საწინააღმდეგოდ იყენებდნენ. საუკეთესოდ სპარსული ბეზოარი ითვლებოდა. შესაბამისად ძვირი ძღირდა და მეფეებიც კი ატარებდნენ. მაგალითად ინგლისის დედოფალი ელისაბედ პირველი.
სპარსეთის შაჰმა ბეზუარის ქვა ნაპოლეონსაც აჩუქა. იმპერატორმა მისი თვისებები გამოგონილა ჩათვალა და საჩუქრით ცეცხლში ჩაგდება ბრძანა. რამდენადაც ბეზუარ სამკურნალო თვისებები მიეწერებოდა, ამიტომ ნიამორზე აქტიურად ნადირობდნენ. ის მხოლოდ მიუდგომელ ადგილებში შემორჩა. ნიამორი საერთაშორისო წითელ წიგნშია შეტანილი, როგორც გაქრობის პირას მდგარი სახეობა. ნიამორი იშვიათი ცხოველია და მსოფლიოში მხოლოდ გარკვეულ ადგილებზე გვხვდება. მაგალითად, საბერძნეთის რამდენიმე კუნძულზე, მცირე აზიაში, ირანში, ავღანეთში, პაკისტანში და კავკასიაში. კავკასიაში ნიამორი მხოლოდ მთავარი ქედის აღმოსავლეთ ნაწილში, ხევსურეთში, თუშეთში, დაღესტანში და აზერბაიჯანში ბინადრობს. სამხრეთით კი მცირე კავკასიონზე, სომხეთისა და ნახიჭევანის ტერიტორიაზე, მცირე დამოუკიდებელ პოპულაციებად. ადრე კავკასიაში არეალი გაცილებით დიდ ტერიტორიას მოიცავდა და ეს ორი რეგიონი კახეთის ქედის საშუალებით უკავშირდებოდა ერთმანეთს. ბოლო ორი ათეული წლის განმავლობაში საქართველოში ნიამორის პოპულაცია თითქმის სრულად განადგურდა. დღეისათვის შემორჩენილია 100-120 ინდივიდი. პრეისტორიულ ხანაში ნიამორი ფართოდ იყო გავრცელებული. როგორც ჩანს, ქვის ხანის ადამიანისთვის იგი შედარებით იოლად მოსანადირებელი ცხოველი იყო. შესაბამისად წამყვანი ადგილი ეჭირა მისი კვების რაციონშიც. ამას ადასტურებს ნამარხი ნარჩენები და კლდეებზე ამოკვეთილი პიქტოგრამები. პიქტოგრამებზე ნიამორის გამოსახულება და მასთან დაკავშირებული სცენები ჭარბობს. ადამიანმა 1000 წლეულების მანძილზე შეიმუშავა ამ ცხოველზე ნადირობის წესები და მასთან დაკავშირებული რიტუალები. ნიამორი შინაური თხის წინაპარია. იგი ადამიანმა სავარაუდოდ 8-12 000 წლის წინ მოაშინაურა გვიანი ქვის ხანის პერიოდში. ახლა კი საქართველოს კავკასიონის იმ მხარეებს ვესტუმრობ, სადაც ბუნებაში მცირე პოპულაციებად ჯერ კიდევ გვხვდება ნიამორი. ზამთარში მიტოვებული მთის სოფლები ზაფხულში ხალხი ჟრიამულით ივსება. ისინი აქ რელიგიურ დღესასწაულებზე ამოდიან. ტრადიციის თანახმად წმინდა ლუც ადუღებენ და ჯიხვების უზარმაზარი ყანწებით თავიანთი სალოცავებისა და წინაპართა სადღეგრძელოებს სვამენ. ეს ყანწები სალოცავს მონადირეებმა სხვადასხვა დროს შესწირეს. თაში სულ სხვა წესები მოქმედებს, ვიდრე ბარში. საუკუნეების მანძილზე ბუნებასთან მჭიდრო კავშირმა, ცივილიზაციისაგან მოშორებით ყოფნამ განაპირობა, რომ აქ მცხოვრები მთიელების ეთნოგრაფიულ ყოფაში შემორჩენილია ძველი ეკოლოგიური ცოდნა და ტრადიციები. მომაჯადოებულ ბუნებას, მთიელთა დაუოკებელ ენერგიას, სალოცავებთან მათ დამოკიდებულებას, აქამდე უცნობ რიტუალებს სულ სხვა სამყაროში გადავყავართ და დროებით გვავიწყებს ბარში დატოვებულ ცივილიზაციას. ჩვენ კი იზღა დაგვრჩენია დავაკვირდეთ ყველაფერ ამას და შევეცადოთ გავარკვიოთ, თუ რა განაპირობებდა ამ ცხოვრები ადამიანის ურთიერთობას ბუნებასთან. თუ რა გადარჩა ან რა დაიკარგა იმ ძველი ეკოლოგიური ცოდნიდან და სამონადირეო ტრადიციებიდან, რომელიც ცხოველთა სამყაროსთან ურთიერთობას აწესრიგებდა და ბალანსს იცავდა. ნადირობაზე გიამბობ, რათარ გიამბობ? წინაპრების წესი და ადათით მიცხოვრია და მინადირია. ეგ ეხლა წესებს რომ აღარ იცავენ, აღარც კაცის შიში აქვთ და აღარც ხატის. ის სიმრალია. თემი აღარ არის. ყველას ადვილი ცხოვრება მოუნდა. ქალაქში საიდნობა. თასა და ხევს პატრონი აღარ ყავს. ხევის ბერი აღარ დარჩა. წესი რომ გაარიგოს. ბუნება განადგურდა. აგერ აიქ, იქაც იმ ადგილებში ბევრი ნადირი იყო, ახლა აღარა. შორს გვიწევს წასვლა. მთაში ნადირი აღარ დარჩა. წყალში თევზი. ყველაფერს თავისი წესი და რიგი აქვს. არს დგამრიგემ როგორც დააწესა, ისე უნდა იცხოვროს კაცმა. ნადირობასაც თავისი წესები ჰქონდა. ჩვენში ბავშვი რომ ერთი წლისა გახდება, წიგნს იარაღსა და ხმიაც მიუტანენ.
თუ წიგნს საეპოტინა, ცოდნე კაცი გამოვა, თუ ხმიათ სპურადი, თუ იარახ სწავლო ხელი, მონადირე გამოვა. ნადირობის წინ მონადირეს ქალთან წოლა არ შაეძლო. თუ ოჯახში ვინმე მშობი არ იყო ან მიცვალებული ჰყავდა, არც მაშინ წავიდოდა. ნადირობის წინ ტანი უნდა დაებანა, გზაში არავის შახვედროდა. წმიდა საქმეა ნადირობა და იმიტო. ნადირთ მენადირედ გამჩენო, შენ მომიმართე ხელი, ნუ დამაბრუნებ ხელს არიელს. კოჭლი ან ბრმა მაინც მამაკვლევია, ის მაინც გაიმეტე ჩემთვის. წინაღამით მონადირე სიზმარში თუ ნახავდა ნადირის ბეჭზე თავის სახელს, მაშინ წავიდოდა. ამ დროს ნადირთ პატრონი წყალობას იძლეოდა. ჩვენში ნადირთ პატრონად ანატორის ჯვარი ითვლებოდა. მენადირეს შესაწირიც იქ უნდა მიეტანა. მაგას გარდა ყოველ მთაწვერს თავისი ანგელოზები ჰყავს. მათი ნებართვის გარეშე კლდეში ვერ გაივლი. ქვას მოგიცურებს და კლდეში გადაგჩეხავს. ამიტომ სანადიროდ რომ წახვალ, ხმიადი და ქვამარილი უნდა წაიღო შესაწირად, თუ გინდა რომ მშვიდობით გადაგატარო. ამ თაწვერთ მყოლო ანგელოზებო, მამიმართეთ ხელი, კაი გზაზე მავლიეთ. კაც, რომელიც მაკე ჯიხს ან თიკანს მახკლავდა, სოფელი შარცმენდა, თუ არ შეიცმენდა, დასწყევლიდნენ. მონადირე რო ასმიდა ნადირს მახკლავდა, მაგას აზარი სასრულებას ეძახდა. თობს მიწაში მარხავდა მოკლული ნადირის სისხლი რომ ჩამოებანა. ათას თუ მახკლავდა, სულ თავს ანებებდა ნადირობას. ეგრე რო არ ყოფილიყო, არც რა შაქრჩებოდა. ეგ დღესა ეგრე უგულოთ რო ხოცავენ ნადირს. ჩვენი ბუნების დიდი მგოსანი ვაჟაფშაველა უებრო მონადირე იყო და აზარით სამჯერ ჰქონია შესრულებული. სამწუხაროდ ამ წესებს უკვე იშვიათად იცავენ და ის ეკოლოგიური ცოდნა, რომლებიც სალოცავებისა და ნადირთღვთაებების აკრძალვებზე იყო დამყარებული, უკვე დავიწყებას ეცემა. ბრაკონიერობამ, ნადირობის წესების უგულვებლობამ, თანამედროვე ავტომატური იარაღის გავრცელებამ სხვა ფაქტორებთან ერთად უდიდესი ზიანი მიაყენა ჩვენს ფაუნას და მათ შორის ნიამორს. ასეთმა განუკითხაობამ განაპირობა, რომ ბოლო წლებამდე ხევსურეთში ნიამორის თითზე ჩამოსათვლელი ინდივიდი იყო შემორჩენილი. ანალოგიური მდგომარეობა იყო თუშეთშიც, თუმცა უგზოობის გამო იქ ბევრი ვერახერხებს ასვლას და ამიტომ იქ უფრო მეტი გადარჩა. შატილთან ახლოს მდებარე ამ მთას ნიამორების კლდეს ეძახიან. ნიამორებს აქედან მუცომდე მთების ტყიანი და კლდოვანი მასივი აქვთ ათვისებული. ხევსურეთში ბარიდან ამოსვლა დიდ სიძნელეს არ წარმოადგენს. გზა მხოლოდ ზამთარში იკეტება. ამიტომ მონადირეები ხშირად სტუმრობდნენ ამ ადგილებს და უკონტროლობის გამო თითქმის მთლიანად გაანადგურეს ნიამორების აქაური პოპულაცია. გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ნებისმიერ აკრძალვაზე უკეთ ცხოველს განადგურებისგან იცავს ადგილობრივი მოსახლეობის შეგნებული დამოკიდებულება. მით უფრო რომ მთა ჯერ კიდევ ინახავს ადათ-წესებისა და ტრადიციებისადმი პატივისცემას. ხევსურებმა ნიამორზე ნადირობა საკუთარი ინიციატივით აკრძალეს და არც სხვებს აძლევენ ამის ნებას. ჯარეგოს მხარეს, თერეთეგოს მხარეს, მიზუს ხორხის მხარეს, არის იქით კიდევ არიშკა, აი ამ ტერიტორიებზე არის ბოლომად ნიამორი და იქიდან შემოდიან შატილში და დამკვიდრდნენ აქ, რომ აუკრძალდეთ და აღარ ნადირობთ და საერთოდ თუ იმას დავიჭერთ, რომ ნადირობს, იმასაც უშლით ძალიან და საერთოდ არ ვაძლევთ არავის ნიამორზე ნადირობის უფლებას და არ მარტო ნიამორზე, საერთოდ ვიცავთ ყველა ცოცხალ არსებებს. ადრე მან საერთოდ შეიძლება რომ გასულიყავდი 2-3 გენახა. არც იყო ერთ პერიოდი რა. უნდა ეხლა ბევრი უკვე. ჩვენ აგრძალეთ 5 წელი.
და ახლა არის 3 წელი გავიდა და ერთი 2 წელი კიდე დამჭა რაც ეს 5 წელი ანაკრძალ გავაკეთე და მე გავაგრძელებ კიდე ამ ნაკრძალს და ალბათ იქნება ყოველთვის ეს ნაკრძალი და გადმოვიდეს ნიამორგვე მრავლდება ჩვენთან ხეობაში ბელურში მოვიდნა ესენი 9 წლისა და არის ამაზე დიდები საქ შემოდის ახლა ნიამორი სამწუხაროდ ასეთი თვით შეგნება ყველგან არ არის და ამიტომ ნიამორი იმ ტერიტორიებზე სადაც ჯერ კიდევ 100 წლის წინ დიდი რაოდენობით ბინადრობდა საერთოდ გადაშენდა. რეალობა ნიამორის განსაკუთრებულად დაცვის პროგრამებისა და კომპლექსური ღონისძიებების განხორციელების აუცილებლობა მოითხოვა. ამჟამად ბუნების დაცვის სოფლიო ფონდის კავკასიის ოფისის მიერ ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში ნიამორის რეინტროდუქციის პროექტი მიმდინარეობს. სამხრეთიდან 6 ნიამორის სპეციალურ სანაშენეში გადმოიყვანეს. აქ გამრავლებულ ინდივიდებს ბუნებაში გაუშვებენ. მსგავსი პროექტი უკვე განხორციელდა თურქეთში, სადაც ბოლო 5-6 წლის განმავლობაში 2000 ნიამორი გამრავლეს. წელს პირველი ნამატია აწყურის სანაშენეში. საბოლოო ჯამში 12 ნიამორი დავიჭირეთ და ერევნის ზოოპარკში მივიყვანეთ, სადაც მათ 1 წლის განმავლობაში უვლიდნენ. ძალიან განვიცდიდი სტრესი რომ არ მიიღოთ და მათი გადაყვანის დროს რამე პრობლემა არ შექმნილიყო. საბოლოოდ ყველაფერი კარგად დამთავრდა. ყველა ცხოველი ჯამთელი ჩავიყვანეთ ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში, სადაც დღემდე ცხოვრობენ. მე ცოტა ინფორმაცია მაქვს და როგორც სპეციალისტს მაინტერესებს, როგორ შეეგუა ეს ცხოველები ახალ პირობებს. თუ როგორ გძნობენ ჩვენი ნიამორები საქართველოს ბუნებაში თავს. ძალიან გამიხარდება, თუ ისინი შეეჩვევიან და გამრავლდებიან. პირველი შედეგები პროექტის ფარგლებში უკვე მიღწეულია. დღეისათვის არსებობს პირველი ნიამორი ჯუნიორი, რომელიც დაბადებულია წელს და უკვე ისეთ ასაკს მიაღწია საფრთხე რო აღარ ემუქრება. პირველი შედეგები პროექტის ფარგლებში მიღწეულია. დღეისათვის არსებობს პირველი ნიამორი ჯუნიორი, რომელიც დაბადებულია წელს და უკვე იმას აქვს მიაღწია, რომ იმ სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრებას ჩვენ თავმატებით იმედს და სტიმულს გვაძლევს. პრობლემები იყო ნიამორის ნაყოფის განვითარებასთან დაკავშირებით, კერძოდ ვოლიერში არ იყო ის ინფრასტრუქტურა, რაც ხელს შეუწყობდა მათ მოძრაობას, კერძოდ ბუნებასთან მიახლოებული, ეს არის ხელოვნური კლდეები, რაზეც ალბათ მომავალში ვიმუშავებთ და შევეცდებით, რომ ეს ყველა პრობლემა გადაწყვეტილი იქნეს და პირველი ნიამორებმა თავისუფლება პოვნეს ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში. იმედი გვაქვს, რომ პროექტი საქართველოში წარმატებით ჩაივლის და ჩვენს ეროვნულ პარკს ფაუნის ულამაზესი წარმომადგენელი ნიამორი კვლავ დაუბრუნდება. ბუნება მბრძანებელია, იგივ მონაა თავისა. ზოგჯერ სიკეთეს იხვეჭავს, ზოგჯერ მქმნელია ავისა. ერთფერად მტვირთველი არის საქმის თეთრის და შავისა. საცაპირიმზე სახარებს, იქვე მთხრელია ზვავისა. მაინც კი ლამაზი არის, მაინც სიტუ ყვავისა.